ძალიან საინტერესო რამ ჩამომივიდა და მინდა გაგიზიაროთ. ხუთივე ერთნაირია და მოდი ერთი გავხსნათ და ავაწყოთ. ესე იგი ჩამომივიდა ძაღლის საწოლი, აი ასეთი, ვისაც არ გინახავთ, არის ძალიან კომფორტული, რბილია, მე არასდროს არ მქონია სიმართლე გითხრათ, უბრალოდ იმდენად კარგ რამეებს წერდნენ ინტერნეტ სივრცეში, რომ მეც დავინტერესდი და რაც მთავარია, ჩემი კოლეგებიც სამეცადინოდ ხშირად იყენებენ. ნუ, ეგრევე რაც თვალსაჩინო ჩანს, რატომ არის კარგი? ნახეთ, ერთი, რომ სუნთქავს, ასე ვთქვათ, არ მოხდება რომ ძაღლს რაღაცა კანი ჩაუხურდეს, ბეწვებიც სულ რო დაიტოვოს, ძალიან მარტივად გააცლით, არის ძალიან მსუბუქი, არის ძალიან პრაქტიკული და ძალიან გამძლეც. რა თქმა უნდა, კიდევ უფრო კარგად გამოვცდი და პრაქტიკაში თუ რამდენად მომეწონება, მაგასაც გაგაგებინებთ.